ბინები დევნილებს იძულებით გადაადგილებულ 56 ოჯახს ქარელში საცხოვრებელი სახლების გასაღები გადასცეს. კორპუსის რეაბილიტაცია მუნიციპალური განვითარების ფონდმა USAID-ის დაფინანსებით განახორციელა. პროექტზე სულ 1.5 მილიონზე მეტი ლარი დაიხარჯა. კორპუსის რეაბილიტაციაზე კი 45 დევნილი იყო დასაქმებული. მე მიხარია, რომ ისინი აქ იცხოვრებენ უკეთეს მდგომარეობაში, უკეთეს საცხოვრებელ პირობებში და რასაკვირველია, ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ ამისთანა ღონისძიებებს. 2000-ზე მეტი დევნილი ოჯახი მიიღებს წელს საერთო ჯამში საცხოვრებელ ფართს. რეაბილიტაცია ჩაუტარდა 57 ბინას. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, სამუშაოები შესრულებულია მაღალი ხარისხით. დღეს მინდა მიულოცო ყველა იმ ოჯახს, რომლებსაც გადაეცემათ გარემონტებული ბინის გასაღებები. მადლობა მინდა აქვე გადავუხადო ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს, რომლის მხარდაჭერითაც განხორციელდა ეს პროგრამა.